თუ გყავთ ბავშვი ან თუნდაც საკუთარი თავი გიყვერთ, ძალიან ჩემი რჩევა იქნება, რომ იყიდოთ ძვლები. მე მგონი საქართველოში ნებისმიერ მეხორცესთან რომ მიხვიდეთ, უფასოდაც მოგცემენ. ძვლების ნახარში, აი ბულიონად რო გააკეთოთ, არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაღაცა ჯანმრთელობისთვის და ბავშვებისთვის განსაკუთრებით და აი არასდროს არ გამიზიარებია ეს ამბავი, მაგრამ მე ვყიდულობ ხოლმე ეს ძვლებს. და ამ ძვლებს ნახარშს მერე აკეთებ სუფს და არის აი ეხლა ამას ავაქსარ და წამოვადუღებ 1:15 წუთით. აუ, ძვლების ნახარშზე მწერს ძალიან ბევრი ვხედავ რექვესტებში. ხალხნო, 15 წუთი რო ვხარშავ, მერე იმ ნახარშს ვაგდებ. ნაგავია, არ შეიძლება. იმას ვაგდებ და რაც რჩება, იმას ვხარშავ ხოლმე საათობით. შეიძლება ორი დღეც ვხარშო და უბრალოდ წყალი ვამატო, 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 ვამატო და გამოდის აი რამენის, ეხაც ვხარშავთ მეც. გაჩვენებთ. ეხაც იხარშება, როდის გადავიღე მე ჯერ კიდე დილას დავიწყე, ოღონდ უკვე რაღაცები ჩავამატეთ და აი ესე იხარშება. 8 hours, right? 8 8 საათია. ვენ იძახის რომ ხვალამდე ვხარშავ. I'm making lobiani. What are you making? Well, tonight for lobiani. Ooh.